რა იყო ჭიჭიკია ბიჭო, რა იყო, რამდენი ხანია გეძებ, სადაა ხარ შენ ბიჭო, რა გჭირს? აბა, რას მეძებ, რომელი სულიკო მე ვარ, თუ გულამოსწკვნელი მეძებ ახლა შენ. აი, რა იყო, რა ხდება, მითხარ, რატო მეძებ, მერე აგერა ვარ? რატო გეძებ და ვალი არ უნდა დამიბრუნო ბოლო-ბოლო? რა ის ვალი უნდა დაგიბრუნო, ბიჭო? ბიჭო, 2 წლის წინ 250 ლარი არ გასესხე? ბიჭო, ამხედი აგერ. პატრული წერზე 6 თვის მერე ჩამოაწერე კაც ვალს და შენი ვალი რით ვერ ჩამეიწერა. ამდენი ხანი 2 წელია გასული. მე გადავები ესე იგი. აი ბატონო. კაი მაცალე ბიჭო, მაცალე რაც დღეს მოგიხე. რაშო? მაცალე გადავხედავ მანქანას სიაში. მე ვალების სია მაგი? ხო. შეხედი ილია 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 ილია. მოკლედ შეხედი აგერ მე 17 მყავხარ სიაში დავი. და სლავა ამ 16-ს მე ვიშორებ და მერე შენ ახარ ეგრევე პირველი. მომისმინე? მედი რა გავაკეთე. არა მაქვს ახლა მე მჭირდება ფული და აგერ 100 ლარიანი და გადამწიე პატარა წინ. უ ბიჭო რა ტიპის კაცი ხარ ბიჭო ეშმაკში არც თემს შენ. კაი მომისმინე მაშინ აგერ ახლა. აა გადაგწევ ახლა მე შენ მერვე. არა, არა, რა ის მერვე ვიქნები, მომიხერ ხო იქნება პატარა ადრე რაღაცა თუ არა მე რა გე რა ბიჭო დოვლათასი ჩაქვსი აგერ მერვე გადასარევია. აგერ მეორე 100 ლარიანი შენ. ოხ ბიჭო იცოდე მერე არ თქვა რომ იგი კორუფციაში და იგი ნეპოტიზმი და ეგენიო მაღაზია არ იყოს და კაი შეხედი ამ ზორიჩი წინ ჩაგწერ აგერ იქნები მეოთხე ძმაო. არა. საუკეთესო ადგილია. მომისმინე, მომისმინე. აგერ კიდო ერთი 100 ლარიანი და გამიშვი პირველს. გადამწერე? არიშლი ბიჭო შენ. კაი ძმაო, აჰა, პირველი იქნები ზამიკო სიაში. აგერ გადავამისამართე, როგორც მექნება ფული ხო? პირველს გაძლევ შენ. შენა გაშენა ღმერთო. რამდენი მაქვს შენი ვალი? 250. 240. კი ბატონო, რა ვარც მექნება გაძლევ შენ. წევედი. შენი მეტზე ვარ. ვიცი არ მეკარგებოდა, ქევიცოდი, მაგრამ შეგედასვალე, კაი კაცი. აი გადავწიე ეს წინ იყოს პირველზე. გამარჯობა ჯიჯიკია. ო გაუმარჯოს ბიჭო ია შენ გენაცვალე რა შენ რა შოვი მითხარი გევიგე შენი ამბები ხო გოგო გაგითხოვებია ხო? ხო გოგო გავათხოვე ბიჭო და გილოცავს ძმაო გილოცავ დაგილოცავ აჯამის საზღვაო გოგის დალოცვილი ყავს კარგად იყავ ნეგზელი და გახარებული კაია ძმაო გამიხარდა ნამდვილად. მადლობა მადლობა ბიჭო მაგრამ ქორწილს ვაპირებ ჯიჯიკია და ხო. ფული მჭირდება ბიჭო. ფული გჭირდება? ხო. რამდენი გინდა ფული? ბიჭო, ჩემი ვალი ხო გაქვს შენ 10000. და 8 მომიტანე ძმაო. 8 მომიტანე ვალისთვის და 2000 შენი იყოს, შეგარგოს გამჩენმა ღმერთმა ძმაო. 8, ესე იგი 10000? და 8 რომ მოგიტანო? ხო, 2000 გქონდეს ძმაო, გაჭუპე. არ მინდოდა. 8 მჭირდება ახლა. ქორწილია, იგია, ეგია და ხო ისი საჭირო არის ფული და 2000 გქონდეს ძმაო და 8 მომიტანე. აა ჩემი ხელი ძმაო. შენ გენაცვალე მე. ესე იგი 8000 ლარი ხვალ მოგიტან. 8000 ლარს აქ შეგხვდები ხვალ ამ ადგილზე ისე. კაი შენ გენაცვალე. შენ იმედზე ვარ, ხო იცი? აბა რას ვიზამს? მე არ მევესტრო მეორე შენგან ფულის ესღებას თუ დაგაღალატო აქ ამაში ძმაო. რას ლაპარაკობს? კაი კაცი ხარ. შენ გენაცვალე. აბა ხვალ გელოდები აქ. კაი შენ აბა, კარგად იყავ. კაი აბა. გაუმარჯოს ჯიჯიკიას. ო, გაუმარჯოს ჯიჯიკიას, რა შოვი? რა ხარ, რა შოვი? კარგად, შენ რა შოვი? ბიჭო, რა ქენი მომიტანე 8000 მენთი? ბიჭო, გითხრა აგერ ველოდებოდი ბიჭო, აგერ კაცს უნდა მეეტანა ახლა და არ მეიტანა ბიჭო, რაც ხელი შეეშალა იმას და არა მაქვს ბიჭო, მაქვს რა არა გაქვს ბიჭო, კარგად ხო ხარ შენ? რა იყო ბიჭო, ქორწილის ფული მაქვს, მისატანი ბე უნდა დავტოვო იქანა რესტორანში და 5000 მომეცი ბიჭო ხვალისთვის და 5000 შენი იყოს, ძმაო, რა ვქნა მეტი ახლა? შენ გენაცვალე მე, კაი ოქროს სიტყვები არის ძმაო, შენ გენაცვალე გულში. კაი ძმაო, ვსო, დამთავრებულია. ხვალ ძმაო, პირველ საათზე. არა, გაჩერდი გატყუებ, 2:15 წუთზე ვიქნები აგერ ძმაო და შენ თუ არ ჩაგახუტო, მა 5000 ლარი ხო? მე შევეხუტო აგრაფინებებია. ეხვეწები რა ბიჭო, შენი მეწევა რა. არ არის ლაპარაკი ძმაო, გავრბივარ ახლავე. ხუთს ჩუქნი და ხუთი მომიტანე, ჩემი ფულია ხო? ოქროს სიტყვა, რაზეა, წავედი, მეც მივდივარ ძმაო, მაფულს ხვალ აქა ვარ მოკლედ ორზე. რა მიყვარს დე ვიტამინის მიღება? კაი, აი შუადღე დე ვიტამინი. გაუმარჯოს ჯიჯიკიას. ოჰ, ჩემი ჯიგიას გაუმარჯოს, შენ გენაცვალე, რა შობი რა ახლა? კარგად, რა ქენი მომიტანე ფული? მქონდა. აუ არ მქონდა ძმაო, აგერ ჩამირიცხეს ახლა ფული, მაგრამ დენის დავალიანება მქონია არ ჩამელანჭრა ბიჭო სულ ყველა. რა გინდა ბიჭო, შენ გამაგებია მე? 2000 ლარი მაინც მომეცი ბიჭო, ბეჭედი ვნახე. სიძისთვის ბეჭედი მინდა ბიჭო, იაფად არის ბიჭო, მომეცი ფული. არ არის ძმაო ლაპარაკი. ჩათვალე ძმაო, ხვალ შუადღეზე შენ ძიძეს ბეჭედი უკეთია ხელზე, ხვალ შუადღეზე მოგიტან ძმაო უსიკვდილოდ მა 2000 ლარი. გეუბნები არ მომიტან და გადაგამტვრევ ძვლებს შიტვა გეუბნები. ხერხემალში გადაგტეხავ ბიჭო შენ. შენ ბიჭო მართლა რა იყო მაგის და რას მიყვინი რა იყო ბიჭო? ხო ხედავ 10000 მქონდა ვალი და 8000 გაგისტუმრე ორი მაგ დარჩენილი აქ ძმაო და მეტი რა გავაკეთო დოუნახავი რო დეიბადება ბიჭო კაცი მაგის დედა ვარ. ამას შეხედე ბიჭო ამას. 21-იანი ხო არა გაქვს შენ ბანკამდე რომ მივიდე რომ აქ ის გამოვიტანო რა ქვია ფული. 31-იანი კი არა შენ.